პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ბათუმის ორგანიზაციას ირაკლი ჭეიშვილი უხელმძღვანელებს. ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარეს საოლქო ორგანიზაციის ხელმძღვანელის პოსტზე უალტერნატივო კანდიდატი იყო და იგი დელეგატებმა დღეს პარტიულ ყრილობაზე აირჩიეს. დღესვე აირჩიეს ბიუროს წევრები და ყრილობის დელეგატები. საოლქო ორგანიზაციის კონფერენცია პარტიის გენერალურმა მდივანმა კახა კალაძემ და აღმასრულებელმა მდივანმა ირაკლი კობახიძემ გახსნეს. პარტია ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოს აჭარის მასშტაბით 6-ვე მუნიციპალიტეტში უკვე ჰყავს ორგანიზაციის თავმჯდომარე. ხულოს ორგანიზაციას ბესიკ ბაუჩაძე, შუახევს ნოდარ ქარცივაძე, ხელვა ჩაურს იოსებ ბოლქვაძე, ქობულებს სულხან ოქროპირიძე, ქედას კი ამირან ცინცაძე ხელმძღვანელობენ. ადგილობრივი პარტიის თავმჯდომარის არჩევა მოხდა, ბატონ ირაკლი ჭეიშვილი იქნა ერთხმად არჩეული. დღეს ასევე გვექნება კონფერენციები ოზურგეთში, ზუგდიდში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მარტის დასაწყისში ეს პროცესი დავასრულოთ მთლიანად და უკვე გადავიდეთ საქმიანობაზე. იცით ასევე, რომ 2016 წელს საპარლამენტო არჩევნები არის და შემიძლია ვთქვა, რომ ამარჩევნებისთვისაც უკვე დაწყებულია მზადება. ბატონო, ერთადერთი კანდიდატი იყო ირაკლი ჭეიშვილი. ამ ეტაპზე კი ერთადერთი კანდიდატი იყო ადამიანი, რომელიც 2012 წლიდან იბრძოდა ჩვენთან ერთად და ვფიქრობ, რომ ის შეძლებს იმ ადამიანებს, განაცხადებული ადამიანებს, ჩვენ და სამწუხაროდ არის პარტიაში, არის გარკვეული დაჯგუფებები და მე სიტყვის გამოსვლაში მოუწოდე მას და ეს ჩვენი მოთხოვნა იქნება, რომ მაქსიმალურად უნდა მოხდეს ამ ძალების, ამ ადამიანების გაერთიანება და შემოერთება.